ეს არის combustion test-ის ვიდეო, როდესაც ახალ ხვრელს აკეთებთ PVC პაიპზე, აუცილებლად უნდა გავაკეთოთ მეორე მხარეს. და რატომ? ვინაიდან კონდენსატი იწრიტება აი ამ მიმართულებით, შემდეგნაირად მოდის 90-იანში ჩამოდის და აი ამ კედელს მოყვება. და აი ამ ადგილს მთელი ეს კონდენსატი ხა რაც გამოდის არ მოგცემს ტეიპის მიწებების საშუალებას. ნუ თუ სილიკონს აკეთებ, მაშინ არ აუშავს, მაგრამ თუ ტეიპს არ მოგცემს ტეიპის საშუალებას. აი რამდენი გავწმინდავთ, იმდენი გამოვა. აი კიდე, იმიტომ რომ წვეთები ჩამოდის. ყოველთვის უნდა გაიხრიტოს მეორე მხარეს. აი ამ კედელზე არ უნდა გაიხრიტოს, სადაც წვეთები ჩამოდის მეორე მხარეს. სულ ეს იყო.